Ზეციურ ძალთა შესახებ მოძღვრება ერთ-ერთი ფუძემდებლურია საეკლესიო ღვთისმეტყველებაში. პირველი საუკუნიდანვე, ცხადია წმინდა წერილიდან და საეკლესიო მოძღვრებაში პირველი საუკუნიდანვე ჩვენ ეკლესიის მამათა სწავლებებში უკვე გამოკვეთილი განმარტებანი ზეციურ ძალთა შესახებ, ზეციური ცხოვრების შესახებ მოწოდებული გვაქვს. Მაგრამ როგორც არაიშვიათად საეკლესიო ღვთისმეტყველების ისტორიაში დადასტურებულა, ამჯერადაც ცალკეული საკითხები მოგვიანებით ჩვენს დიდ ღვთისმეტყველთა მიერ, ესე იგი უფრო გვიანდელ ეპოქებში, გვიანდელ საუკუნეებში, ადრეულ საუკუნეებში მოღვაწე მამებთან შედარებით გაცილებით უფრო ცლად გაანალიზებულა, დამუშავებულა და ერთი მწყობრი მოძღვრება ჩამოყალიბებულა. ანგელოზურ ძალებთან დაკავშირებითაც, ზეციურ ძალებთან დაკავშირებითაც იგივე ითქმის. მიუხედავად იმისა, რომ მათ შესახებ უწყებანი მრავალგზის, როგორც უკვე ვთქვით, ერთი მხრივ წმინდა წერილში გვაქვს თავისთავად ცხადია, შემდგომ უადრესი ეპოქის საეკლესიო მოღვაწეებთან, მაინც მოძღვრება, სრული მოძღვრება, მთლიანი მოძღვრება ზეციურ ძალთა შესახებ და განსაკუთრებით ზეციურ ძალთა იერარქიის შესახებ თავიდანვე ეკლესიის ისტორიაში გამოკვეთილი ბოლო ხანებში დაახლოებით მე-6-მე-7 საუკუნეებიდან იძენს საყოველთაო აღიარებას და მერვე საუკუნის შუა წლებში წმინდა იოანე დამასკელის ამ ერთ-ერთი უდიდესი ღვთისმეტყველის მოღვაწეობის ჟამს უკვე საეკლესიო სწავლების, უცვალებელი საეკლესიო სწავლების და დოგმატის სიმაღლემდე ადის. აქ შეიძლება ითქვას ასეთი რამ, რომ არაიშვიათად, როდესაც ესა თუ ის მოძღვრება საყოველთაოდ აღიარებული ხდება თანდათანობით, დოგმატის სიმაღლემდეც მაშინ ადის. შეიძლება რაღაც სწავლება ძიებითი ფორმით იყოს გამოთქმული გარკვეულ დროს, მაგრამ შემდგომ ამა თუ იმ ღვთისმეტყველის განმარტებამ მიიღოს საყოველთაო საეკლესიო აღიარება, მსოფლიო კრებათაგან განმტკიცება და ის უკვე დოგმატის ტოლფასია. იგივე ვითარება ანგელოზურ ძალთა იერარქიის საკითხის, როგორც მოძღვრების ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. წმინდა დიონისე არეოპაგელმა, პავლე მოციქულის მოწაფემ, პირველ-მეორე საუკუნების მიჯნაზე უკვე ჩამოაყალიბა საეკლესიო მოძღვრება ანგელოზურ ძალთა იერარქიასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს მოძღვრება მე-6 საუკუნიდან მოკიდებული იძენს თანდათანობით აღიარებას, განსაკუთრებით ისეთი დიდი კომენტატორების, არეოპაგიტული შრომების ისეთი დიდი კომენტატორების მიერ, როგორებიც გახდნენ წმინდა მაქსიმე მხსარებელი მე-7 საუკუნეში და წმინდა გერმანოს კონსტანტინოპოლელი პატრიარქი მე-7-მე-8 საუკუნეებში. ამ ორი დიდი მოძღვრის უაღრესად ღრმა საღვთისმეტყველო კომენტარების შედეგად არეოპაგიტული სწავლება ზეციურ ძალთა იერარქიის შესახებ თანდათანობით საყოველთაო აღიარებას იღებს და როგორც აღნიშნეთ, ჭეშმარიტად ბეჭედს უსვამს აი ამგვარ აღიარებას წმინდა იოანე დამასკელი მე-8 საუკუნეში, რომლის ფუნდამენტური დოგმატური ნაშრომი, შეიძლება ასე ვთქვათ, დოგმატური სახელმძღვანელო სახელწოდებით მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა, ერთადერთი ასე შეიძლება ითქვას ბუნებითი სახელმძღვანელო ეკლესიისგან მაშინ იმ დროიდანვე სანქცირებული და სხვათაშორის ძველქართულად ორგზის სრულად თარგმნილი და ერთგზის უფრო ადრე, ესე იგი ორგზის სრულად თარგმნა წმინდა ეფრემ ცირემ და წმინდა არსენი ყალთველმა და მათ უწინარეს გარკვეული დამუშავებითი სახით გადმოგცა იგივე ნაშრომი ჩვენ წმინდა ექვთიმე მთაწმინდელმა. აი ეს უდიდესი ძეგლი საეკლესიო ღვთისმეტყველებისა ბეჭედს უსვამს წმინდა დიონისე არეოპაგელის მოძღვრების საყოველთაო აღიარებას. როდესაც ვამბობდით, რომ ძიებითი სწავლება, თავის დროზე სწავლება, რომელიც ძიებითი ფორმით გამოითქვა, შეიძლება გვიან იქნეს აღიარებული საყოველთაოდ, არეოპაგიტული მოძღვრება ანგელოზთა შესახებ ამის თვალსაჩინო ნიმუშია, იმიტომ რომ თვითონ წმინდა დიონისე არეოპაგელი განმარტავს რა ამა თუ იმ ანგელოზურ დას, ამა თუ იმ ანგელოზურ მწკრივს, მათი ცხოვრების წესს, მათი თვისებებს, არაიშვიათად დაზენს, რომ მან თვითონ ის თავისთავზე ამბობს, მე ასე განჭრიდე, თუ უფრო ღრმად განჭრეთ, თუ ვინმე უფრო ღრმად განჭრეთ, მისი ისმინეთ და მისი ერწყმინეთ. ანუ არეოპაგელისთვის ჯერ კიდევ არ იყო მისგანვე გადმოცემული მოძღვრება საყოველთაოდ დადებული სჯული. ის მომავლისგან ელოდა ამ შეფასებას და როგორც უკვე აღნიშნეთ, მომავალმა საეკლესიო ღვთისმეტყველთა კრებულმა ეკლესიამ ეს მოძღვრება
მიიჩნია უცხომელ სწავლებად და დღეისათვის ჩვენ საუბრობთ ანგელოზურ ძალებზე, ანგელოზურ ძალთა იერარქიაზე, ანგელოზურ ძალთა თვისებებზე, უდიდეს წილად ვერყნობით ცხადია წმინდა დიონისე არაბაგელის ცნობილ შრომას ზეციური იერარქიის შესახებ, რომლის ძველი ქართული თარგმანი წმინდა ეფრემ ცირის მიერ შესრულებული ასეთი სათაურისაა: ზეცათა მღვდელმთავრობისათვის. Anu ierarhia romelis cartulat cu telcu taurobat i tagneba. Am targmanis mihedvit, ezeg e premise un targmanis mihedvit. Upiruele sa de segez cu telcu taurobat zeci urzalta, am dgomare obaz gulis mozda, misi sahi am cărniuri sa eclesiu ierarhia sa eclesiu cu telcu taurobat. Dionis are obageli camocops angelusta tsra das, tsram tskarivs, semudam kvemot, serapim tadasi kvelaze ahmate buli, წმინდა დიონისეს ჭვრეტით, შემდგომ ქერუბიმთა დასი, საყდარნი, უფლებანი, ძალნი, ხელმწიფებანი, მთავრობანი, მთავარანგელოზნი, ანგელოზნი. აი ეს გახლავთ ის ცხრა დასი, რომელთა სახელებიც, ბერძნული სახელებიც, დიონისე არაბაგელი ბერძნულად წერდა, ამგვარად ითარგმნა წმინდა ეფრემ ცირისგან და ეს თარგმანში მიღებული ეს სახელდემანი უკვე შენარჩუნებულია ჩვენთან, მიუხედავად მათი ძველქართული ფორმისა, უცვალებელ სახელებად რჩება ჩვენს სადღეისო საღვთისმეტყველო აზროვნებაშიც და მეტყველებაშიც ზეციურ ძალთა აღსანიშნად. აი ეს ცხრა დასი. წმინდა დიონისე არაბაგელი აღნიშნულ ცხრა დასს სამეულებადაც აჯგუფებს. პირველი სამეული, ანუ პირველი ტრიადა, სერაფიმნი, ქერუბიმნი, საყდარნი, ყველაზე აღმატებული, შემდგომ მეორე ტრიადა, უფლებანი, ძალნი, ხელმწიფებანი და მესამე სამეული, ანუ მესამე ტრიადა, მთავრობანი, მთავარანგელოზნი, ანგელოზნი. Რა არის ამ იერარქიის იერარქიული კიბის, ასე შეიძლება ითქვას, საფუძველდამდები ძალა, თვისება, რა განსაზღვრავს და რა ქმნის იერარქიულობას? მიუხედავად იმისა, რომ ტერმინი იერარქია საყოველთაო ცნობილია და მისი მნიშვნელობაც მეტნაკლებად გამოკვეთილია სმენელისთვის თუ მკითხველისთვის, წმინდა დიონისე არაბაგელი განსაკუთრებულ მნიშვნელობას დებს ამ ტერმინში. მას საგანგებო მსჯელობა აქვს აღნიშნული ბერძნული ტერმინის შესახებ. ბერძნული ტერმინი გახლავთ იერარქია, თუმცა ამ ტერმინზე ის მსჯელობს არა ამ ნაშრომში ზეციური იერარქიის შესახებ, არამედ მომდევნო ნაშრომში საეკლესიო იერარქიის შესახებ. სხვათა შორის ეს ერთ-ერთი მტკიცებულებითი არგუმენტია იმისა, რომ წმინდა დიონისემ ჯერ საეკლესიო იერარქიის შესახებ ნაშრომი დაწერა და შემდგომ დაწერა ზეციური იერარქიის შესახებ ნაშრომი, იმიტომ რომ ეს უკანასკნელი ნუ პირველი დაეწერა მას ზეციური იერარქიის შესახებ ნაშრომი, ტერმინი იერარქიასაც იქ განმარტავდა. Ის განმარტავს ამ ტერმინს მთელი ამომწურეობით საეკლესიო იერარქიის დასაწყის ნაწილში და ეჭვიარა, რომ მან ჯერ ეს შრომა დაწერა და შემდგომ დაწერა ნაშრომი ზეციური იერარქიის შესახებ. ტერმინი იერარქიაში წმინდა დიონისე არაბაგელი შეჯამებულად, რომ ვთქვათ, ეს ძალიან ღრმა და ტევადი და ვრცლად სასაუბრო საღვთისმეტყველო თემა გახლავთ, შეჯამებულად, რომ ვთქვათ, ტერმინი იერარქიაში ის მოიაზრებს სიწმინდეში, სიწმინდის თვისებებში მეტნაკლებობას. საზოგადოდ იერარქიულობა და იერარქიული კიბე ნიშნავს მეტნაკლებობას რაღაც ნიშნით, ჩვეულებრივი თვისობრივი კუთხით. შეიძლება იყოს რაღაც ერთი თვისება რამდენიმე პერსონაჟში, რამდენიმე პირში, პიროვნებაში, მაგრამ სხვადასხვაგვარი დოზით, სხვადასხვაგვარი რაოდენობით, რაც გარკვეული იერარქიულობას ქმნის. იერარქიულობა სახეზეა, რა თქმა უნდა, ამ სოფელშიც, წუთი სოფელშიც, რისი საფუძველიცაა: დროში განსხვავება, სივრცეში განსხვავება და თვისობრივი განსხვავება. იერარქიულობა არის ჯოჯოხეთშიც, იმიტომ რომ ყველა იქ ერთ საფეხურზე ტანჯვისა არ არის, ზოგი ქვემოთან, ზოგი ზემოთან, მეტნაკლებობა ტანჯვისა და წარწყვილობისა სახეზეა ჯოჯოხეთში და რა თქმა უნდა იერარქიულობა არის სასუფეველშიც, იმიტომ რომ აქაც ცხონების ერთ საფეხურზე არაა ყველა იქ მკვიდრი, ზოგი ცხონების უფრო აღმატებულ ხარისხშია, ზოგი უფრო ნაკლებ ხარისში, ანუ ცხონების მხრივ მეტნაკლებობა ყველა ცხონებულია, მაგრამ ცხონების წიაღში ზოგი უფრო აღმატებულია, უფრო აღმატებულ ხარისხზეა და უაღმატებულესი თავად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია და შემდგომნი და შემდგომნი იმ ცხონების ერთი წიაღში სხვადასხვა საფეხურს განიკუთვნებენ. ესა იერარქიულობის ზოგადი გაგება მეტნაკლებობა რაღაც ნიშნით. მაგრამ წმინდა დიონისე არაბაგელისთვის იერარქიულობა, ტერმინი იერარქია განეკუთვნება მხოლოდ სიწმინდის წიაღს, ის არ მსჯელობს და არ განუკუთვნებს ამ ტერმინს დაუშვათ ჯოჯოხეთს თუ გნებავთ ამ სოფელს ეკლესიის გარეთ, არამედ სიწმინდის წიაღში ყოფობას და იერარქიულობას ერთიმეორესთან აკავშირებს, გამომდინარე იქიდან, რომ
termin ierarhiei sam compozitis berzuli sitqis pirveli natsili hieros nishnav soret tsmindas ies termini da terminis pirveli natsili zo kartushi am pirveli natsili da gaumdinare es termini zo kartushi imito mitarneuda vtavrobat rom garda tsmin im am nishnelobisa ro hieros nishnav tsmindas amavdros is nishnav samghdelos ai rats rusuli sviashenni aris romels tsmindasat nishnavs magra amavdros kavshishia termin sviashennikdan Maset via Berzunului Hierosi, ucaușirdeba, udulis aunișul termin Hiereus. Ar se vita, ierti de aigive situa, siți mi disadam, lobis aunișul Berzunului. Cartușii, amis, iert terminologiul budeși date una, verher hreba, ce tam, udeli absolut la sua etimologiul lui Armoma Lobisa, dați minda, spat Armoma Lobisa, magram, Hierosis, șinar, si rugol, smin disa, rugol, siți mi disa, absolut la democratilia originalului. Amitom, tu am gagebit tarmi, ce tu hieroși, siți mi disnișul lui Vașau, de mașini termin hierarhii, cartușii s-a pus atât mai mult, aset termin, siți mi det tasabamoba, arhiarist tasabamoba. Gneva, siți mi det tauroba, națulat, delt taurobisa, siți mi det tasabamoba, nu siți mi det tauroba, rașinar, ite ustau, ite ustau, siți mi disia și metanac leboba, diunsia, rubagele stuis, ierarhiul lui Anu, siți minte și vinul pro meta ahmatebulia, ahmatebul harșie, vinul pro naglepsi, vinul supro ahmatebulia, haris hit siți minte și aici upro cuemores tavi siți minte zgadasem, aici cuemore ideu și îndrum zgadasem de sua, aici sa ierarhiul lui Bisamo sau ale principii, siți minte diunsia, rubagele stuis, ierarhiul lui Baganisat, treba ori tu se bine. Nireba, zemorezgan, upro ganz mendilisgan, siți minte sa, dar gadasema, მეორე შემდგომ ისთვის უფრო ქემორესთვის უკვე მიღებული ზემურესგან მიღებული სიწმინისა. Ანგელოზური იერარქია წმინდა დიონისე არიოპაგელის სწავლებით ამ ორი თვისებით განისაზღვრება. ესა თუ ის ანგელოზური დასი იერარქიის ამა თუ იმ საფეხურზე მყოფი იღებს სიწმინდეს, იღებს მადლს, იღებს სულიერ სინათლეს უფრო ზემურე დასისგან, შეიწყნარებს თავის წიაღში ცხოვლად. Მიიღებს ცხოვრობს ის ამ მიღებული მადლით, ესაა მისი მაცოცხლებელი, მაცხოვნებელი, განმაღმრთობელი სიკეთე და ღირსება, მაგრამ არა მხოლოდ დაიუნჯებს თავის თავში, არამედ აუცილებლად გადასცემს უფრო ქვემორე მწკრივს. Ანუ წმინდა დიონისე არიოპაგელის მიხედვით, ყველა ანგელოზური დასი ურთიერთ დაკავშირებულია ამ დასობრივი საფეხურებრივი კიბის გვერდის სავლა. Areopagetul este saulebi și uzlebeli, iar adganețe sunt hutiv da puznebulia. Anu, areopagetul este mihedvit, kmnile bada, ierarhiul oba, ierti da igivia. Ze ierarhiul, ierarhiul oba ze, zemdgomim holot, olac mi da sameba. Olac mi da samem si așa arari, sa arari, tari ierarhiul oba, bagram kmnile bada, ierarhiul oba, ierti da igivia, anu, igeba uprozemurezgan, siți mi disa, ta amave siți mi dit. Cer sagutare tavi sa auseba, siți oțhlis, წყაროდ მიღება ამ ზემურესგან მადლისა და აუცილებლად ქვემდგომისთვის უფრო მომდევნოსთვის შემდგომისთვის შემდგომი მწკრივისთვის უფრო ქვემორე საფეხურისთვის მიფენა გადაცემა იმ მადლისა რაც ამა თუ იმ საფეხურზე მყოფმა უფრო ზემორე საფეხურისგან მიიღო უზენაესი საფეხური ანუ საფეხურზე ზემდგომი ასე შეიძლება ითქვას თავად ყოვლადწმინდა სამება მისგან მადლი სიწმინდე განხრთობილობა პირველად გადაეცემა სერაფიმთა მწკრივს სერაფიმთა მწკრივის გავლით იგივე განწმენდილობა ღვთისგან გადაეცემა ქერუბიმებს. სხვანაირად ვთქვათ, უფალს უშუალოდ უკავშირდებიან მხოლოდ სერაფიმები. ქერუბიმები უფლის მიერ სიწმინდეს და უფლის მიერ განხრთობილობას უკავშირდებიან სერაფიმთა გავლით. იმიტომ რომ სერაფიმები იღებენ პირველნი განიმსჭვალებიან ამ მოძღვრებით და გადასცემენ ქერუბიმებს უფრო ქვემორებს. ქერუბიმები იღებენ სერაფიმთაგან და გადასცემენ უფრო ქვემორებს საღდართა მწკრივის ანგელოზებს. Sagdarni igheben gadasemen uplebatam tskrivs uplebani khem zaltam tskrivs zalni khemtsifebatas shemdgomaris tavrobani khemtsifebadagan igheben da tavrobani gadasemen tavarangelosta tskrivs da tavarangelozni qvelaze bolo safekhurze am angelozuri kibisa sakutrev angelozebat sakheldebuli tskrivs tsevrebs angelozebs gadasemen im sitmines rats zena safekhurebisgan mat miigas ai esiti shuamavlobiti shualobiti urtiert gavliti gadatsemadobit იქმნება და იჭედება შეიძლება ასე ითქვას და ეს ისე შეჭედილი ეს კიბე რაც ანგელოზები შეიქმნენ უზენაესი ეციური იერარქია ისევ როგორც მისი სახე ამ ქვეყნიური იერარქია რომ თავისთავად სამღვდელო პირი მღვდელი ვერც მღვდელმოქმედებას ვერ შეასრულებს თუმცა ეს ეპისკოპოსისგან არ აქვს გადაცემული ეპისკოპოსი
pativi episcoposobisa, harischi episcoposobisa, raz tavis tavši itevs, tavar episcoposobasac, mitropolitobasac, patriarchobasac, ela eseni gahlaut episcoposebi, episcoposoba erti, zogadi harischia, numele schwadaschwa pativa ceiliba ganatildes, episcoposi aris mimhebi htizgan, udelmokmedebiti madlis adam. Telmokmedebiti siketisa da ghirsebisa, tam holod mizgan gadatsemulobit, misi kheldaskhmit, mokmedi samgdelo piri, aris shemzele imisa rom telmokmedeba sheiatsnos. Tumas ama tu imgdels episkoposisgan ara aks kheldaskhma miqebuli mgdlobisa, rom telmokmedeba agasulos, artserti mizgan shesrulebuli telmokmedeba aritvleba madlis mkonet. Anu es ierarhiuloba, ierarhiuli, shualobiti gadatsemadoba rom gdeli ushualot khtisgan კი არის ეს ეპისკოპოსის ხარისხის გაუვლელად მას, არამედ ეპისკოპოსის ხარისხის გავლით მოიწევა მღვდელზე უკლებლივ ყველა სამღვდელო მადლი. ისე როგორც მღვდლიდან რა დატევნითობაც აქვს მადლისა დიაკონზე, დიაკონიდან მრევლზე და ეს ერთი კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, ღვთივ ნაჭედი სულიერი კიბია ამ ქვეყნად საეკლესიო მღვდელმთავრობაში გაცხადებული, ხოლო მისი პირველ სახე ზეციური იერარქია ანგელოზური ძალები. Titoului angelozuri dasi saheli, misi raubis gamat schadebelia, serapimni, kerubimni, es axnadi sitwebia, axnadi da etimoligurat ganmartebadi sahel de manigahlav, sahdarni nu kartuli sitwada, axt nișnau, sadas da sahdrebulia upali, schotașori sahi, cu ertia setim harum, el cele bauni șotrom, sahdar ta sahel so debida gaudina, nu mesat axti razet da brzane bulia upali. Წმინდა მაქსიმე აღსარებელი თვლიდა, რომ იქნებ საღდარნი ჩაგვეთვალა ყველაზე აღმატებულ დასად ანგელოზთა შორის. რადგანაც უკლებლი ყველა სხვა დასი, მათ შორის სერაფიმის და ქერუბიმის ღვთის გარშემო არიან ეკლესიური სწავლებით. ერთადერთი დასი, რომელზეც დაბრძანებულია უფალი, თვითონ მათი სახელწოდებიდან გამომდინარე, საღდართა მწკრივის ანგელოზთა სახელწოდებიდან გამომდინარე, ესაა სწორედ საღდართა მწკრივი. ამიტომ ის თვლის, რომ არეობაგიტული სწავლება პირველი სამეულის შესახებ, რომ არიან სერაფიმი, ქერუბიმი და საღდარნი, ქვემოდან ზემოთ უნდა ავითვალოს. Ara zemudan kvemot, rom qvelaze uzenaesti saghdarni isa serapimnia, shemdeg kerubimnia, shemdeg aramed pirikit kvemodan zemut unda avitvalot, rom qvelaze aghmatebuli ak aris saghdarni, shemdgom kerubimni da shemdgom serapimni. Magra es tsminda maksima aghsarebulis, kerzo azrad darcha, mains eglisio traditsiashi damkvidrebulia da miqebulia, rogorc ugetvit tsminda dionisi aravagelis savliva, rom qvelaze aghmatebuli serapimni gakhlavt, shemdgom kerubimni, saghdarni da sva. Nu ყველა ანგელოზურ მწკრივს მეუფებითი ხელმწიფური ღირსების გამომხატველი სახელი აქვს. Ქართულად განმარტებადი ტერმინები, რომლებიც ახლა ჩვენ ყველა ტერმინზე არ ვისაუბრებთ, ამის ადგილი და აუცილებლობა არ გახლავთ. Ეს სრულიად გამჭვირვალეა. საღდარნი თვითონ ეს ტახტი საბძანებელი სამეუფო ამას გამოკვეთს. Ისე როგორც მომდევნო მწკრივნი უფლებანი, უფლებას ცხადყოფს ძალნი, ხელმწიფებანი, მთავრობანი. Მომდევნო მწკრივი გახლავთ მთავარ ანგელოზნი და მთავარ ანგელოზთან შემდგომი ანგელოზნი. Წმინდა დიონისე არობაგელის სწავლებით უკლებლივ ყველა ადამიანთა, ვისაც კი ანგელოზი გამოცხადა, ვისაც კი ანგელოზური ხილვა ჰქონია, თუნდაც ყველაზე უფრო აღმატებული ანგელოზისა, ვთქვათ სერაფიმისა, რომელიც ზაქარიას გამოეცხადა, ესაია წინასწარმეტყველს გამოეცხადა, ეს გამოცხადება ხდება არაუშუალოდ სერაფიმისა, არამედ სერაფიმისგან გადაეცემა ქერუბიმს, ქერუბიმისგან სხვადასხვა მწკრივს და ბოლო უქვემოესი დასის ანგელოზი ეცხადება უშუალოდ პიროვნულად, მაგრამ ის წარმოადგენს სერაფიმს და ამიტომ ითვლება ეს არეობაგელის მიხედვით სერაფიმის გამოცხადებად. ისე როგორც მეფემ თავისი ბრძანება შეიძლება შიკრიკის ხელით გააგზავნოს, მაგრამ ეს შიკრიკი თავის თავს კი არ ეკუთვნის, მეფის ბრძანებას განაცხადებს და ის მეფეს განასახიერებს ამ შემთხვევაში ადრესატისადმი, რომლისადმიც ის მივლინებულია და სხვა. Ძალიან ბევრი უაღრესად საგულისხმო სწავლება და საკითხი და თემა უკავშირდება არამხოლოდ არეობაგიტული მოძღვრების ხრივ ანგელოზურ წიაღს და ანგელოზთა ცხოვრებას, არამედ სხვა უდიდეს ღვთისმეტყველთა შრომებისგან გამომდინარეც, მაგრამ არსებითი მაინც ეს გახლავთ, რაზეც მსჯელობდით, რომ ანგელოზური წიაღი ერთი დიდი სულიერი წიაღია, სადაც ანგელოზური დასები იერარქიულად არიან განაწილებულნი, ისინი ურთიერთსიყვარულით არიან შემტკიცებულნი და როგორც ერთი დიდი კრებული ისწრაფიან კვლავ და კვლავ დაუსრულებლად მზარდი ძლიერებით ღვთისკენ, რასაც საეკლესიო ღვთისმეტყველებაში ბერძნული ტერმინით ეპექტასისი ეწოდება, ანუ მარადიული წინწვდომა, და თან გაიყოლებენ და აიზიდავენ საფრთხო მშვენიერებისგან და გაფრთხობისგან, ასევე მარადიულად მზარდი ძლიერებითი წინსწრაფვით იმათ, რომლებიც ამ ქვეყნიური საეკლესიო იერარქიის წიაღში არიან და საეკლესიო იერარქიის მადლით
განხთობის ხარისხამდე მაღლდებიან, ანუ წმინდანებს. Ეს მარადიული წინსწრაფვა ღვთისკენ ანგელოზური ცხოვრების რაობა, ისე როგორც ამ ქვეყნად ხორჩი მყოფი განხთობადი პირებისა და ზოგადად წმინდანთა კრებულისა იმ ქვეყნად მყოფი წმინდანთა კრებულისა, ისინი მარადის უფრო და უფრო მეტი სიძლიერით ისწრაფვიან ღვთისკენ. Da, am strapuit mamuzreubele zara, soledi sarom, upoc in drumni, irebenera, siketes, kide upoc in drum tagan, auciliul ăla, tavian kemorebs, helsa, uproben, anu helsa, șeneben, anu gada semen, imsic mi devs, racuku, ahmate bultagan, mires. Aisa, n-am duili. Sihuarul ismieri, ca și rom, aram holod vireb, da, metui ton gamir, tomi, aram da, auciliul ăla, valdebule, da, sihuarul ismieri, valdebule, da, maxim, schua, cemze, kemore, imave sape hurze, da, imave. Harisham de amicul anor romazet am momentii mei cum copii masat felii si cateni mi-au pino da gada ucerom erti didi si cuarul ismeri crebuli maradiuli gulist kmit sa sulieri da sahto gulist kmit axsebuli da uc chromlat israptes cu tiskel.